მოგესალმებით მეგობრებო, ვიცი რომ არაერთს გაინტერესებთ ჩემი შეხედულება პირველი მეოთხე კლასის მასწავლებლთა გამოცდის შესახებ და წარმოგიდგენთ ამაზე ჩემ მოსაზრებას და საერთოდ პირველი მეოთხე კლასის მასწავლებლების შესახებ. მით უმეტეს მე ვარ ერთ-ერთი წიგნია ჯერჯერობით გამოსულ მასწავლებლებისათვის, რომელიც გამოადგება პირველი მეოთხე კლასის მასწავლებლებს პროფესიონალური სრულყოფისათვის შედარებით და პლუს ამას გამოცდის წარმატებით ჩაბარებისათვის საკმაოდ მოზრდილი წიგნია, თეორია თავიდან ბოლომდე წერია და პლუს არაერთი მეთოდია დაახლოებით 170 მეთოდურად ამოხსნილი ამოცანა, თუმცა რაღაცეები უკვე აღარ მომწონს და შევასწორებ თავიდან ეს წიგნი სხვადასხვა უფრო დიდი უნდა ყოფილიყო 400 გვერდი და სამწუხაროდ შემდეგ უჩემოთ მოხდა შესწორება, შემცირება წიგნის გარკვეული მიზეზებით გამომცემელის მიერ და რაღაცეები არ მოხდა ისე როგორც უნდა მომხდარიყო, თუმცა შედარებით ახლა სხვა წიგნებთან შედარებით მაინც მე ვთვლი რომ უფრო სრულყოფილი არის. დიახ. მე პირდაპირ გეუბნებით, პირველი მეოთხე კლასის კი არა, საერთოდ მასწავლებლთა გამოცდა აუცილებლად წარმოადგენს. ნებისმიერი საგნის და 4-5 წელიწადში ეს უნდა იყოს აუცილებელი. შეიძლება ამ ფორმით არ იყოს ამ ეტაპზე და ასე გართულებული, მაგრამ საერთოდ უნდა იყოს მასწავლებლთა გამოცდა. აუცილებლად წარმოადგენს მასწავლებლთა გამოცდა, ამიტომ მე მქონდა დაახლოებით 50-ზე მეტი მასწავლებლთან შეხება. დაახლოებით 200-ზე მეტი მასწავლებლს ჰქონდა ჩემ ვიდეო აბსოლუტურად სრულიად უსასყიდლოდ არის დადებული ვიდეოებთან წვრობა და დაახლოებით ალბათ 500-ზე მეტ, მაგრამ მე რაც კავშირი ჰქონდა დაახლოებით 100-მდე ჩემ წიგნთან, რაც ვინც დამიკავშირდა და დაახლოებით ამ 300-400 კაცმა აღნიშნა, რომ ძალიან ბევრი რამ შეიძინა ჩემი სახელმძღვანელოებიდან და საერთოდ ვიდეო გაკვეთილებიდან და საერთოდ ახლა ეს არ ნიშნავს რომ მე, მაგრამ მეტი არ იყო ახლა ამ მიმართულებით და სხვამაც უნდა დადოს, რა თქმა უნდა. ეს გინდა ფასით, გინდა უფასოდ, არც იმაში ვერ უყურებ მე პრობლემას თუ ვინმე ფასიან გაკვეთილს ჩაატარებს და ასე შემდეგ. და საერთოდ ეს ტრენინგები და ზოგმა მითხრა მე დავდივარო მეცადინობდა და საკმაოდ რაღაცები ვისწავლეო თბილისში რაღაც ქალბატონთან დავდივარო, ვიღაცა მითხრა, ვიღაცა კაცთან დავდივარო და ასე შემდეგ. ესე იგი ეს რაც თქვენ გაკლდათ და ნამდვილად გაკლდათ ეს პროფესიონალური უნარები და მათემატიკური სტატისტიკა აუცილებლად წარმოა, თუმცა ასე მოკლე ხანში ესენი არ შეიძინება ხალხო. ეს საკმაოდ დიდი საკითხებია. წარმოიდგინეთ ახლა საკითხები, რომელიც თქვენ მიგეთითებათ, ისწავლება მეოთხე კლასის ნაწილში, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდეში მცირე, მერვე კლასში მცირე. ეს არ არის ცოტა საკითხები. ფაქტობრივად ეს არის 3 წლისზე მეტი საკითხები და ახლა 30 წელიწადია სკოლებში სწავლება არ მიმდინარეობს და ბავშვების სამთავრობო ინსტიტუტს. სხვადასხვა მე არაერთხელ მითხრას რომ ავანტურა იყო აბიტურიენტების გამოცდა ზოგად უნარებში არ უნდა ყოფილიყო სავალდებულო. მე თუ მკითხავ, ახლა წარმოიდგინეთ რა ვერავინ ვერ გაბედავს. ამაში შემიწინააღმდეგო, იმიტომ მე რაც დაუწერია საერთოდ საქართველოს ვინმეს მიმართულებით მე მაგ დაწერილი იმაზე მეტი და ვერ გაბედავს. ვიცი ამას დაუმტკიცებ ამ წუთში, თორე კი ხედავენ ახლა. მივიდნენ ინსტიტუტში და წილადებს ვერ კრიბავენ. ახლა თქვენ ეგენ თუ შეკრიბავენ, რა თქმა უნდა ეგენ თუ შეკრიბავენ, სახელმძღვანელო უნდა იყოს ხალხო რა. თქვენ პირველი მეოთხე კლასის მასწავლებლებს თქვენ რომ 20-30-40 დავალებასაც ეს ხო დანაშაულია, რატო აძლევთ თუ იცით? თქვენ გაკლიათ სუსტად იქ დეკლარატიული ცოდნის რაოდენობა გაკლიათ და ცოდნის სამი კატეგორიაა რომ გაზუთხიებენ იქ ტრენინგებზე. დიახ, ცოდნის სამი პროცედურული ცოდნა არ განხორციელდება და ახლა რომ ამგვარმა პანაცია მოიღენა ახალი სკოლის მოდელიო და რაღაცა პირობისეული ცოდნისო და რაღაცა არ მოხდება ეს. მე წეგან გუშინ დავდევი ვიდეო გაკვეთილი, ეს დამარცხდება. დამარცხებულია უკვე და ახალი სკოლის მოდელი. სამწუხაროთაა დამარცხებული, კი არ მიხარია. დამარცხდა და შეეძლო წარმატებული ყოფილიყო. წარმატებული, იმიტომ მე არ არსებობს რომ განხორციელდეს. დეკლარატიული ცოდნა არ არსებობს. არც სახელმძღვანელოთი მიიღება, არც მასწავლებლის მიერ შეიძინება მოსწავლეს და ის მოვიდა ზუსტად ის თაობა. თოფურიაო დაიძახნა, მე თოფურიას კი არ ვებძოდი ხალხო. თოფურია შეიძლება ყოფილიყო სახელმძღვანელო. სახელმძღვანელო იყო საჭირო. თეორიული სახელმძღვანელო, როგორც იყო ძველად. ახლა ამ თეორიულ სახელმძღვანელოს მე არცაა დასაბიცი და ბერძენ რომ რამოდენიმე კლასში მე წელს ვიდეო გაკვეთილი, ამით შევავსეთ და თქვენც გამოგადგებათ. როდესაც შესაბამის წიგნს აიღებთ და მოსწავლეებიც უყურებენ და თქვენ უაუხსნით და სახში მივლიონ, უფრო მეტად დაიხვეწავენ თუ არა ვინმეს კი არ ვეომები და ვინმეს კი არ ვეწინააღმდეგები კაცო. პირიქით დაიხვეწავენ თავიანთ ცოდნას და მისას 100-ია, ინგლისში 100-ია, კანადაში 100-ია, რავალ ქვეყანაში. თუნდაც
ყოფილი საბჭოთა კავშირის რესპუბლიკებში არაერთში. დიახ. ახლა ეს გამოცდა ამ დონით აუცილებელია, თუმცა შეხედავთ რომ როგორ გაგიჭირდათ და გაუჭირდა მასალა. აუცილებლად მასალა იცოდეს უკვე პროპორციული დამოკიდებულება რასი დიდებს შორის არსებობს. ახლა ეს უნდა წარმოვიდგინოს კაცო. შემცირდება ახლა თქვა ქათმების რაოდენობა პრაქტიკული მაგალითია საკვები უფრო მეტხან დაგჭირდება თუ ახლა 100 ქათამი რო ყავს 50 კილოგრამა საკვები რო გაქვს შეძენი თქვა 5 ტომარი უფრო მეტი დაგჭირდება დღეზე უფრო მეტად ესეთ რაღაც ამოცანები უნდა იცოთ ხალხო და თქვენ ამოცანა გონიათ სულ ამოცანა არის ცხოვრებისეული მომენტის აღწერა თქვენო განტოლებებს იჩენებთ მიტომ ეწინააღმდეგე მე და დაგიკებია და არიქა და შარი განტოლების შედგენას რა უნდა რა თუნდა მას ან რუხაძის წიგნი, ან ჩიბურდანიძის წიგნი, ან კოშკატელიანის წიგნი, მაგრამ განტოლები შინაარსი თვალის მოსწავლემ და შენ ვერ ასწავლი მას შინაარსს, იმიტომ მე შენ ისედაც განტოლებას აძლევ, მოსწავლე იმას ვერ აღწერს რეალურ პროცესში. და არადა რასაც ეროვნულ სასწავლო გერმან თავაზობს, რომელიც კარგად წერია, იმის საპირისპიროდ ახორციელებს ტრეინერებიც და თქვენც და ყველა იქ კარგად წერია, კაცო. იქ ყველაფერი კარგად წერია. დეკლარატიული ცოდნა უნდა მიეცეს. სადაა მე მაჩვენე ერთ-ერთი წიგნიც მაჩვენეო. არა, მასწავლებელმა მოიძიოს. რა შუაშია მასწავლებლ მოსამსად მოიძიოს. არა, მას თქვენ ისინი რო ფიქრობენ. და თქვენც რო ფიქრობთ, ზოგიერთი რომელიც მე წინააღმდეგებით. სადაა თქვენ ხარ გონიათ მე მაქვს შედეგი. მე გუშინ ერთ ქალბატონს ალბათ დახავს. ერთი დამიძახეთ მე და მე წაგიკითხავ ლექციას და რაც ხარ არის ცოდნის ვიცემის კატეგორიები და ისინი მე დაგიმტკიცებ სულ 40 წუთში. მე ვიცი რა შემიძლია მე დაგეუბნები. არა ამასე თქვენო ფიქრობთ. ყველა რო გახდით შემოქმედი და არა ამასე რა წამყვანი ვარო და ისა ვარ და ზევიდან რო საუბრობთ. არა ამას არასწორი სწავლება მიმდინარეობს დაწყებითებში 95-16% შემთხვევაში. ჯერ ერთი იმიტომ მიმდინარეობს სასხლის ცოდნა არ გაქვთ. საკმარისი და ამას გამოცდა მე რა ჩემი რა თქინდა გამოცდა აჩვენებს გამოცდა პირველ გამოცდა მაჩვენა ახლა მანდამაიცის გინდა რო იყოს რაც მოსწავლეს ასწავლი 23 და 1 5 5 ვაშლია მეორში 12 რამდენია ორივეშიო არ იქნება მაგი თქვენ უნდა იცოდეთ მეტი რომ პროცესი სწორად უყურო და მე კი არ მითხრა რომ რა თუნდა მას ნახაზიო ერთეულზე დაყვანაო შენო წილადი რო გეცოდინოს და ნაწილის ამოხსნა იცოდე მაშინ კი არ გააკეთებ ერთეულზე დაყვანას სეპირად გაყავი და გამრავლეო ასე კი არ ეთქვი 5 ბოთლისეთი ეს რო ხისო გავყავი 5 ერთი ვიპოვე მაშინ წარმოიდგენ შენ იმას სქემით ნახაზით და ჩათვალო მე-7 კლასის ამოცანას უკეთებ მოსწავლეს და 1000 რაღაცა აი თუნდაც შეკრება რო ხდება რიცხვით იხეთს ჩათვალო მოძრობის ამოცანას უკვე ბავშვი აითვისებს ელემენტარულ დონეზეც კი აი ეს არის მე-8 კლასის ამოცანას საქმეს უკეთებ ამიტომ ეს გამოცდები აუცილებლობას წარმოადგენს ნუ ამ ეტაპზე ცოტა შერბილოური ფორმა უნდა იყოს და ალბათ ის და აუცილებლობას წარმოადგენს მეგობრებო წიგნი იყოს ნორმალური და მე ახლა ვეცდები ვიდეო გაკვეთილებ რომ რადგან წიგნის გარეშე დეკლარატიული ცოდნა არ შეიძლება და შემდეგ მეორე პროცედურული ცოდნა და ისინი უკვე ზედნაშენი აღარ იქნება მეგობრებო ზედნაშენი ამიტომ საწუწუნო კი არა გაქვთ ეცადეთ 12-13 წლის წინ გავთხილებდით მე თქვენ არაერთს და მაშინ არ იყო Facebook-ი არ მქონდა ყოველ შემთხვევაში მე და გავთხილებთ რომ ასეთი მდგომარეობა დადგება წიგნიც გამოუშვი და 300 მასწავლებელმა იყიდა და დანარჩენი იყიდა მოსწავლეებმა და ალბათ გაიყიდა თუ მასწავლებელმა არ იყიდა ვისაც ვეკითხებოდ აი ეგ ყველაფერი ვიცით ჩვენო და აი ასეთი ზედმეტი წარმოდგენა თავის თავზე და რაღაცებიდან შეხედავ და შეხედავთ ახლა რაც ცოდნაც გაქვთ და რაც ასე არ შეიძლება მეგობრო თვითკრიტიკული უნდა იყო რომ ყოველთვის უნდა ცდილობდე ცოდნის შეძენას თუ პედაგოგობა გინდა და განვითარებას უნდა ცდილობდე და შემდეგ ეს თუნდაც ამ არაერთი მასწავლებელი დამეთანხმება ახლა ვინც უყურა ვიდეო გაკვეთილებს თუნდაც ჩემი გაკვეთილები რომელსაც მე 10-12 არაერთმა თქვა რომ ძალიან ბევრით გაიზარდა როგორც მასწავლებელი ახლა მე შორსა ვარ იმაზე და ნუ დაახლოებით 50-ვე ყველა ჩააბარებს გამოცდას და ისინი ვინც ჩემ გაკვეთილებს უსმენ და YouTube-ზე დაახლოებით 300 თავის წიგნიანა თუ რაღაცა თუ მეტი მე რაც ვიცი მეტი არ ვიცი მე ყოველ შემთხვევაში მე რაც ვიცი ყველა ჩააბარებს გამოცდას მაგრამ იმ თავარს ვიტყვი რომ არაერთმა აღნიშნა რომ რაღაცი დოზით ის ბევრად ძლიერი მასწავლებელი გახდა ბევრად ძლიერი და რა კურიოზებს ვაწყდებოდი დაწყებით კლასებში და მესმოდა იმის თქმა არ მინდა უბრალოდ თუმცა ერთ მაგალითს მაინც ვიტყვი მაგრამ სად იყო იმას არ ვიტყვი მასწავლებელი უხსნის მოსწავლეს ამოცანას რომ თქვათ მაიას აქ 10 ფანქარი რაც 2-11-ია ტიტოს ფანქრების რაოდენობაზე და 12-ია პასუხიო მასწავლებელი უწევს ასე 2-3 ამოცანას უკეთებს ერთდროულად და
უწევს. აი წარმოგიდგენიათ ირიბი, ასე რომ ესე იგი ტექსტობრივ გააზრებს, მარტივ ტექსტობრივ გააზრების პრობლემაც კი შეექმნა, ასევე, როდესაც ის თავის სპეციალობას მოწყდა, არ ქონდა მეთოდური ლიტერატურა, არ ქონდა შესაბამისი სახელმძღვანელო და შესაბამისი ტრენინგები არ უტარდებოდა და აყვან ფეხისხმას და არაფრის მომცემ ტრენინგებს. წარმატებებს გისურვებთ გამოცდებზე ყველას, ეცადეთ რომ სპეციალობა გაიზარდოთ, ამის შიში არა გაქვთ თუ კარგი სახელმძღვანელო, იმიტომ ახლა წილადი თუ არ გეცოდინია კაცო შეგნებით ვერ გააკეთებ იმ პროპორციის ამოცანებს, ვერც იმას, ვერც ამას და არადა გინდა გეუბნები რომ სრული ამასწავლებლად იგრძნო თავი და არაერთი დღით ჯობნი და შენ მეორე კლასელ მოსწავლეს. წარმატებებს გისურვებთ მეგობრებო, ელოდეთ სიახლეებს მომავალ შეხვედრამდე.